აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი ვახტანგ კოლბაია და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრი ქეთევან ბაკარაძე საერთაშორისო ორგანიზაცია Lions International დანიის ოფისის პრეზიდენტს იორინ ანდერსონსა და Campus Lions Club თბილისის პრეზიდენტს საქართველოში რატი ქირიას შეხვდნენ. Campus Lions Club თბილისი გაეროს ასამბლეის სრულუფლებიანი წევრია და Lions International სათაო ოფისთან ერთად აქტიურად თანამშრომლობს სამთავრობო უწყებებთან, ახორციელებს სხვადასხვა სახის საქველმოქმედო პროექტებს. ვახტანგ კოლბაია და იორინ ანდერსონი მომავალ თანამშრომლობაზე შეთანხმდნენ. შეხვედრაზე აფხაზეთიდან დევნილ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებს გადასაადგილებელი ეტლები გადასცეს. მსგავსი ეტლები ეტაპობრივად 10 ბენეფიციარს დაურიგდება. მინდა დიდი მადლობა გადაუხადო აფხაზეთის ჯანდაცვის სამინისტროს, აფხაზეთის მთავრობას ასეთი გულისმიერებისათვის. ორ შეზღუდული პირს გადავაჭრით ეტლის საჩუქრად ჩვენი ორგანიზაციის დახმარებით, რა თქმა უნდა დანიიდან გაგვიწია დახმარება, თანხობრივი დახმარება ჩვენი ორგანიზაციის სათაო ოფისმა და დღევანდელი დღეს აფხაზეთის მთავრობასთან ერთად გადავაჭრით ეს საჩუქრები უკვე ბავშვებს, მოსარდეებს, რომელსაც ძალიან უჭირდა და სჭირდებათ ესეთი მსგავსი საჩუქარი.